Esportobi kartolma emigrantma 12 martis ispanetshi Kaulauris hospitalis palatidan gadaigo. 74 წლის ქალს ქრონიკული დაავადება ჰქონდა, რომელიც კორონავირუსის გამო გაურთულდა. ის წუხელ გარდაიცვალა. Გადასვენების ყველა პროცედურა ხდება საკონსულოს დახმარებით, დიპლომატიური კორპუსი ამას აგვარებს ყოველთვის. Თუ რატომ გარდაიცვალა ეს ქალბატონი, ეს არის ის, რომ მას ქრონიკული დაავადებები ჰქონდა და ადვილად მოერია ალბათ ეს ჩვენი კორონავირუსი. Და სხვა ისეთი ცნობები არ გამაჩნია. ეს იყო 74 წლის ქალბატონი, რომელიც ცხოვრობდა რიოხას რეგიონში, ქალაქ კალაორაში. დღეს COVID-19-ით დაავადებულთა რიცხვი 40-მდე გაიზარდა. 12 პაციენტს პნევმონია აქვს, მძიმეა 80 წლის ქალის მდგომარეობა. ის პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში მოათავსეს. 80 წლის ქალი რამდენიმე ათეულ ადამიანთან ერთად ღონისძიებაზე იმყოფებოდა, სადაც კიდევ 2 ადამიანი დაავადდა და 13-ში კლინიკაში მოათავსეს. ქალბატონი მიეკუთვნება მაღალი რისკის გართულების პაციენტს. მოგეხსენებათ, ამ ეტაპზე პაციენტის მდგომარეობა მძიმე რჩება, გამოხატულია სუნთქვის უკმარისობა, იდენტიფიცირებულია COVID-19, მიმდინარეობს სიმპტომური მკურნალობა, პაციენტი ჩატარებულია ყველა გამოკვლევა. ქალბატონი, როგორც აღნიშნავს, ეპიდანამნეზიდან ირკვევა, იმყოფებოდა 11 რიცხვში შეკრებაზე, ვერ გეტყვით რა შეკრება იყო ეს, სადაც აღმოჩნდა, რომ COVID-19-ით ინფიცირებული იდენტიფიცირება მოხდა 13 რიცხვში და აქედან გამომდინარე ეპიწყარო დადგენილია. ქალბატონი იმყოფებოდა სახლში თვითიზოლაციაში, ბოლო დღეები რამოდენიმე დღე აღენიშნებოდა სუფიბრილიტეტი, ბოლო 2 დღე აღენიშნება 39 ციტხე და გამოიკვეთა მკვეთრი სუნთქვის უკმარტობა. ყველა პიროვნება, რომელიც იყო ამ ღონისძიებაზე, არის იდენტიფიცირებული, ისინი არიან თვითიზოლაციაში ამ ეტაპზე და ჩვენი მონიტორინგის სამსახურის მხრიდან და ეპიდემიოლოგების მხრიდან მიმდინარეობს ამ ადამიანებზე დაკვირვება. მძიმეა 86 წლის ქალის ჯანმრთელობის მდგომარეობაც, რომელიც თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში წავს. მას ვირუსი მისი შვილისგან გადაედო, რომელსაც COVID-19 დაუდგინდა. 40 დადასტურებული შემთხვევიდან ჩვენთან 32 პაციენტია. ამ 32-დან უკვე ვამბობთ, რომ ერთი გაწერილია ბინაზე, მაგრამ რაოდენობრივად ითვლება და ამ ეტაპზე ჩვენთან არის 31 პაციენტი. ამ 31 პაციენტში 3 პაციენტი არის პრობლემური. Problemuri რას ნიშნავს? Რომ მათ გარკვეულწილად რისკი შემცველი გარემოებები აქვს. Ერთ-ერთი ასეთი რისკი არის ერთი პაციენტი, რომლის ასაკი არის 80 წელზე მეტის და მას აქვს თანხლები დაავადება მძიმე ნევროლოგიური დაავადების სახით. თბილისის რესპუბლიკურ საავადმყოფოში 45 პაციენტი იმყოფება. ამ ეტაპზე COVID-19 არც ერთ მათგანს დაუდასტურდა. ყველა პაციენტის მდგომარეობა, რომელიც ჩვენთან არის, დამაკმაყოფილებელია. ორს აღენიშნება პნევმონიის ნიშნები, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს მკურნალობა, თუმცა ეს პნევმონია არ არის, ასე ვთქვათ, COVID-თან ასოცირებული. რაც შეეხება სხვა საკარანტინო სივრცეებს, რომელსაც კურირებს რესპუბლიკური საავადმყოფო, მოგეხსენებათ, ასეთი სამია: ეს არის ისანი, ეს არის დიღომი და რუსთავი. Ამ საკარანტინო სივრცეებში ყოფი მოქალაქეების მდგომარეობა სრულიად დამაკმაყოფილებელია. გაზრდილია კარანტინში მყოფი ადამიანების რაოდენობა, რომელმაც თითქმის 1600-ს მიაღწია. ინტენსიური დაკვირვების ქვეშ კი 262 პაციენტი რჩება. მხოლოდ ქუთაისის კლინიკაში 4 პაციენტის პასუხსელიან. გუშინ აღებული 6 ანალიზიდან ყველა უარყოფითია და ღამის საათებში და ამდილით უკვე შემოვიდა 6-4 პაციენტი. ალბათ დღის განმავლობაში კიდე დაემატება და მოხდება სადღაც სხვა დღისთვის მათი ანალიზების აღება. დაინფიცირებულთა რიცხვის ზრდის მიუხედავად თვითიზოლაციის წესების დამღროვების რიცხვი მაინც მატულობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა დღეს 28 პირი იძულებით კარანტინში გადაიყვანეს. დამღვრთა საერთო რაოდენობა კი 127-ია. საქართველოს სამეფო გვარის წარმომადგენლის დავით ბაგრატიონის დედა, რომელიც ესპანეთში ცხოვრობდა, კორონავირუსით გარდაიცვალა. 78 წლის ქალბატონს ჰქონდა, დაუდასტურდა COVID-19 და ის გუშინ გარდაიცვალა. ასევე მე გაგაცნობთ ბოლო ინფორმაცია: საქართველოში COVID-19-თან დაკავშირებით სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა ინფექციური საავადმყოფოს კლინიკურმა დირექტორმა მარინა ეზუგბაიამ განცხადება და მან აღნიშნა, რომ 86 წლის ქალბატონი, რომელიც დღეს
შეიყვანეს ინფექციურ საავადმყოფოში და დაუდასტურდა მას კორონავირუსი. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის მძიმე, მას აქვს ქრონიკული დაავადებები და აქვს ასევე ორმხრივი პნევმონია, ტემპერატურის მატება და სუნთქვის უკმარისობა. სულ 31 პაციენტი იმყოფება თბილისის ინფექციურში, 11 მათგანს აქვს პნევმონია, ასევე 4 არის არასრულწლოვანი, რომელთა ჯანმრთელობის მდგომარეობაც არის დამაკმაყოფილებელი. 10 პაციენტთან დღეს დილას აღებული ცხვირხარხის ნაწყი ტესტირებაზე ყველა უარყოფითია. შემდგომში მეორე ეტაპად შემომატებულ პაციენტებთან აღებული იქნა 15 ტესტი და ამ 15 ტესტის პასუხს ხვალ დილისთვის გავიგებთ. ეს ქალბატონი თავისი რისკების გამო არის პროგნოზულად სერიოზული და მძიმე. ანუ რას ნიშნავს, რომ მას ასაკთან ერთად აქვს ძალიან მძიმე ნევროლოგიური დაავადება, რის გამოც ამ ქალბატონთან მიუხედავად დაწყებული სწორი ადეკვატური მკურნალობისა მოსალოდნელია დაავადების გართულება და შესაძლებელია ცუდი პროგნოზული გამოსავალიც, მაგრამ ვიმეტოვნებთ, რომ შეიძლება ამას გადავრჩეთ. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი და მედიკოსები არ გამორიცხავენ, რომ ინფიცირებულთა წრე გაიზარდოს და ქვეყანაში დაფიქსირდეს უკვე მეოთხეული და მეხუთეული გადაცემა, რაც უკვე აღარ შეძლებს, აღარ მისცემს იმის საფუძველს მედიკოსებს, რომ დაადგინონ პირველი წყარო, ინფიცირების პირველი წყარო. ისინი მოუწოდებენ მოსახლეობას, რომ დაიცვან ის ნორმები და გაითვალისწინონ ის რეკომენდაციები, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ გამოსცა, და ასევე მოსახლეობას მოუწოდებენ წოდებენ, რომ აუცილებელი შემთხვევების გარდა მათ არ დატოვონ სახლის ტერიტორია.